Porque sono abituato a chegare, insomma, qui sa che sentivi, siamo calcolati come trovo, roller Roma, sa che tu non si ne sarci, non garmos, a monitor di scuole duri, anche se abbiamo acqua, anche se scuole che non tenete senza giocarci, come le nil savaro da dal gol, se savo balirà, come savo, se sarci, non garmos, o forse altro programma, se si organizza, se ne sarci, non garmos, cioè ogni volta siamo stu morta nel tet, avrò le Roma, sa che tu lo scanto nel tet, Arnold, Stefania, Tanita, di Sauber, come sono abituato a Arnold, Madro, Barro, Ma certo, ma lo Bitcoin interessante. Piro Rikshay, Shero Pasut, Rogur Yaris, Nesar Chudgar, Mesma Shtavida, Sol Sans Hajo Hachi, Aira, Migneva Biaris, Mtawari, Rats, Sitwat, Kamo Lidat, Koni Monitor, Gisha Degat. Tower mi gdyby, ale skąd amput, gitary, siso, faktu privat, kartuli od snebis garda, arcerti politikuri, partii, ar aktivurubs, imodozit, romlitats, adre aktivurubnen, kod, čo nešto bude ševada, rod, skuva sa parlamentu arčevneptan. Nes albat ari se izda, no tavis tava, takina ga umdinare, bevri ragaz, tkma še izleba. Amastan ertat, როგორც მიგნებებზე შეგვიძლია აღვნიშნოთ ის რომ მთავრობამ რამოდენიმეჯერ გააჟღერა სხვადასხვა ინიციატივა, მათ შორის არის ანაზღაურებადი სტაჟირება, თხოვსები, ნუ კიდე რამოდენიმე მიმართულება, ესე ვთქვათ, რაც ნუ ასე თუ ისე მოქმედებს ამომრჩეველზე, ესე ვთქვათ, ანამომრჩევლის ამომრჩევანზე. მადლობა. ეს საჭიროა რამდენ ალბათ სამართლებრივ ეს საჭიროა შეგვიძლია საუბარი. როგორ? კონკურენტულ გარემოში მიმდინარეობს საარჩევნო ფაქტობრივად პროცესი. პირველ კითხვაში, ესე ვთქვათ, პირველ პასუხში, იმიტომ რომ კონკურენტუნარიანი როგორ გითხრათ, როცა სხვა პარტიებს აქტიურად ვერ ხედავთ. ხო, მაგრამ ნუ ახლა ჩვენ შეგვიძლია მიზეზებზე ვისაუბროთ. ხო, ახლა ისე არ არის, რომ ვთქვათ, პარტიებს არ უნდათ უბრალოდ რომ ჯავახეთში აქტიურონ, არამედ მაგის საშუალება არ აქვთ, ეს ერთი და მეორეც კლიმატია ესეთი შექმნილი, რა უჭირთ აქტიობა და ნუ აქედან გამომდინარე გამოდის ის, რომ აი სტარტიდან არის უკვე ისე, რომ ვთქვათ, გარკვეული პრეფერენცია, ან გარკვეული მოგების შანსი, ესე ვთქვათ, აქვს ერთს, იმიტომ რომ ნუ მთლიანად ყოველნაირი რესურსი მას აქვს, სხვა სუბიექტი პოლიტიკური არ არის იმდოზი წარმოდგენილი რეგიონში და ნუ შესაბამისად შანსიც ნაკლები ექნება თუ არ მუშაობს. ეს ანუშოლო დარგვაზე კითხვა რამდენი ასევე საინტერესო არის, ასე თქვა სადამკვირვებლო მისიებს რამდენად უმარტივდება, თქვა თავიანთი საქმიანობა რეგიონში და სადაც ქვეყნის მასშტაბით, აი რომ რო გითხრათ რამდენად ქონდათ ნუ თქვა ზოგადად რო მოძრაობის გითხრათ, პროცესი და შემთხვევით ხო თავისუფალი ზოგადად დაკვირვების შესაძლებლობა. გასაგებია, ზოგადად რო გითხრათ, ყველაზე მძიმე არჩევნებია მონიტორინგის დაკვირვების კუთხით ამ ახალი კანონის ფონზე. თავისთავად არ მხოლოდ ჩვენ, არამედ ყველას უჭირს დაწყებული იქიდან, რომ უამრავ დროს ხარჯავთ სხვა საკითხებზე, რომ შევძლოთ არჩევნებამდე მისვლა, მონიტორინგამდე მისვლა არჩევნების დღის, და ეს ძალიან დიდ ძალისხმევას საჭიროებს, ძალიან ბევრ რესურს ადამიანურსაც მათ შორის, პლუს ასევე ახალი ტიპის პრობლემა გვაქვს, რომ დამპრობლებს ყველას არა, მაგრამ ნაწილმა უარი თქვა მონიტორინგის მისიაში მონაწილეობაზე. იქნება გამომდინარე, რომ არ უნდათ ასოცირება უცხო ძალასთან ან უცხო ძალის ინტერესების მატარებელ ორგანიზაციასთან, ჩალებში თავისთავად, ხო, ჩვენ არ რეგისტრდები და არ ვწყობთ აკაუნტს ერთად, და ეს გარკვეული ბარიერები და დაბრკოლებების შექმნა ჩვენთვის, მონიტორინგისთვის. მაგრამ ახლა რო ვისაუბროთ იმაზე, ვთქვათ, მონიტორინგის დროს, თვით მონიტორინგის დროს ამე პრობლემა გვაქვს თუ არა, გეტყვით, რომ ტექნიკური პრობლემები სხვა ტიპის პრინციპში არ გვაქვს, იმიტომ რომ ისევ
ისევ ან კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ის, რომ თქვათ, კონკურენციას ვერ ხედავთ რეგიონში. ეს დარღვევა პრინციპში კონკურენციას მოაქვს. ცოცხალ პროცესს მოაქვს, ესე ვთქვათ, და ვერ ხედავთ მაგ ცოცხალ პროცესს. შესაბამისად, და ეს კიდევ როგორც ამ ტექნიკური თვალსაზრისით არა, თუმცა ასევე მინდა გითხრათ, რომ ამჯერად გვიჭირს ადგილობრივ თვითმმართველობებთან კომუნიკაცია. ანუ ფაქტობრივად არ პასუხობენ კითხვებზე. ესეც რაღაც ახალი ფენომენია, ასე ვთქვათ, და არ მოდიან არანაირი კონტაქტზე არასამთავრობო ორგანიზაციებთან. როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი? ეს არის უბრალოდ თქო სრულის არ ეს არის ქონა, ფონი, არა, ეს არის უბრალოდ ესეთი ხო, ესეთი მიდგომა აქვს ზოგადად მიმდინარეობს ჩვენ ფონია. ქვეყანაში. ფონის გამო და ამ თქვათ ურთიერთობის გაფუჭების ფონზე ხდება ყველაფერი, ამ თქვათ ხელისუფლების და სამოქალაქო საზოგადოებების შორის. და თავისთავად ეს არის, ამ თქვათ, ეს რაც მოიტანა ამ კანონმა და ამ გეოპოლიტიკური ვექტორების შეცვლის თამაშმა. ეს არის ზუსტად ეს შედეგი, ძალიან ცუდია და არ მხოლოდ მონიტორინგს ეხება, მინდა გითხრა სხვა საქმიანობასაც ეხება არასამთავრობო ორგანიზაციების, მაგრამ ნუ შევხედოთ, შევხედოთ. ეხლა ჩვენ მთავარი არისო არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულად და გამჭვირვალით. ბატონო, კითხავთ აი უშუალოდ დარგვებზე და აი ერთ-ერთი გავრცელებული ფორმა რაც არის ხო თქვა ყველა არჩევნების დროს არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და როგორც თქვენი კვლევიდანაც ირკვევა გამოვლინდა არაერთი სავარაუდო შემთხვევა, როდესაც თქვათ მართველი გუნდი იყენებს ადმინისტრაციულ რესურსს. როგორ გითხრათ აი კონკრეტული მაგალითების საფუძველზე რა ფაქტები გამოვალინეთ დაკვირვების პროცესში და ხო რა სახის რამდენი მე აქ მინდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში გვაქვს სამწუხაროდ, მაგრამ ტრადიციული დარღვევები. ნუ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ამ ფორზე შემიძლია საუბარი, ხო, პრინციპში სამზე შემიძლია, მაგრამ ნუ ორი არის ტრადიციული. პირველი არის ბიუჯეტის ზრდა, მუნიციპალიტეტების ბიუჯეტის ზრდა საარჩევნო წინასაარჩევნო პერიოდში. აქ საინტერესო ციფრები გვაქვს, ვთქვა, არასაარჩევნო წლებშიც ხდება ბიუჯეტების ზრდა, მაგრამ ის გვაქვს 3-დან დაახლოებით 11%-მდე ზრდა. ვთქვა, 2300, 2000, 2023, 2022-თან რო შევადაროთ და 2024-23-თან რო შევადაროთ, ჩვენ გვაქვს 28-დან 44%-მდე ზრდა ბიუჯეტის. და ძალიან ბევრია. გასაგებია, რომ არჩევნების შეკეთება. Ну, შემდეგი ასევე ტრადიციული ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ფაქტი არის ის ინფრასტრუქტურული პროექტების პროექტები ჭარბობენ, ესე ვთქვათ, პლუს ის, რომ ადგილობრივი ხელისუფლება იყენებს ამ ინფრასტრუქტურულ პროექტებს ფაქტობრივად სახელმწიფო პარტიის გაძლიერებისთვის და საარჩევნო მიზნებში. ეს ტრადიციულია. ნუ მესამე პრინციპში სკოლების მასწავლებლების და დირექტორების ჩართულობა სხვადასხვა ღონისძიებებში. ესეც ნუ სამწუხაროდ ტრადიციული მოვლენაა უკვე. და ასე შემდეგ. ასე შეგვიძლია გარკვეული ურთიერთობა ბიზნესმენებთან. აი ამ შემთხვევაში ერთი ფაქტი გვაქვს, ანუ არ შეგვიძლია ტენდენციებზე ვისაუბროთ, მაგრამ ერთი ფაქტი არსებობს ის, რომ ცდილობენ, რომ ბიზნესმენებს დავალონ შემოწირულობა არ ხო? ოთახის შემოწირულობა. თუმცა აქ ვერ ვასახელებთ წყაროს. ვიცით წყარო, წყარო მაგას გვიძლია ხო ხშირად უარს აცხადებენ დამატებით რაღაც და სამი ზედ რო არიქცნენ ხოლმე ჩვენს კონდენს გასში შემთხვევები. იცით რა მაინტერესებს, აი თქვენ ძირითადად მუშაობთ ხოლმე ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელთან, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა არ ყოფილიყო თქვა თქვენი ამ მონიტორინგის და ამ ანგარიშის ეს თქვა ერთ-ერთი მთავარი სამიზნე შეგესწავლათ, რამდენად მოწყვლადები არიან თქვა ადგილობრივები ეთნიკური უმცირესობები მსგავსი სახის თუ შეიძლება დავარქვათ მანიპულაციებთან, როდესაც თქვა ხდება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ინფრასტრუქტურული პროექტების ზრდა. აი ზოგადად რამდენად მოწყვლადია მოქალაქეების ძირითადი ფონი მსგავსი სახის გადაწყვეტილებებზე, რასაც თქვა მართველი გუნდი აკეთებს. აგიქვას ამას მოქალაქეები, როგორც თქვა წინასაარჩევნოდ გამიზნულად გაკეთებულ საქმიანობას, თუ არის ეს არის მათთვის ნორმალიზებული და თქვა მათ მიანიშნოს, რომ
ადგილობრივი ხელისუფლება უბრალოდ კარგად მუშაობს და ნუ არ აი აქ ამ შემთხვევაში საკვანძო სიტყვა არის ჩემს წინაპასუხში, როცა ვამბობ ეს ტრადიციული დარღვევებია. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვა ამომრჩეველი სხვანაირად ანუ ამომრჩეველი სხვანაირად არ შეიძლება, რომ ამორჩეულმა წარმოიდგინოს, რომ სხვანაირად, აი როგორ შეიძლება სხვანაირად მოხდეს, ხო? ანუ როდესაც არჩევნები, მისთვის ეს ნიშნავს იმას, რომ გზა გაკეთდება, გაზი გაკეთდება, წყალი და ასე შემდეგ. და ყველა ის მაგ არჩევნების დღეს, რომ ყველაფერი გაკეთდეს, ну რაც შესაძლებელია, რომ გაკეთდეს, ხო? ამიტომ ხო, ეს ანუ თქვა ნორმალური აღქმა აქვს, ესე ვთქვა, ანუ ლინკი იმასთან, რომ ეს ვიღაცა ამას სპეციალურ წინასარჩევნთან კეთებს, ამიტომ უნდა მივცეთ ხმა. ხო, ну უკვე ნაკლებად არის, იმიტომ რომ ისეთაც გასაგებია, რომ გაკეთდება ეს და არ აქვს მნიშვნელობა იმას, რომ რომელი ხელისუფლება, რომელი პარტია ხელისუფლებაში, მე გითხრათ, რომ სულა ბოლო 30 წლის განმავლობაში, ანუ თქო ეს ტრადიცია ჩამოყალიბდა და სულ ასეა. და უბრალოდ აი მეორე მომენტი არის, რომ ამას კიდე ახერხებენ და იყენებენ იმისათვის, რომ იყენებენ წინასაარჩევნო კამპანიის დროს. აი ეგ არის უკვე ის მომენტი, სადაც ნუ ძალიან არასამართლიანი მომენტია, ხო, იმიტომ რომ ეს ბიუჯეტური ფულია რეალურად. ზოგ შემთხვევაში უცხოური დონორების ფულიც არის. როცა თქვა ეს ინფრასტრუქტურული პროექტი კეთდება, ხო, თქვა ნუ კონკრეტულად გვაქვს ფაქტები, როცა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე იყო. ინფრასტრუქტურული პროექტების იყო იყვნენ გამოყენებულები მაგ მიზნით. ნუ მაჩვენებს საწყისში, ხო. საწუხოდ გამოვლინდა ასევე ფიზიკური ანგარიშსწორების და სხვადასხვა ზეწოლის შემთხვევებიც, ხო? ცოტა რომ გესაუბროთ ამაზე, რა შემთხვევებს ქონდა ადგილი და თუ გაქვთ ინფორმაცია, თქვათ, რაიმე გამოხმაურება თუ ხმოვა, თუნდაც არ გამოძიებობთ თავის მხრიდან ნებისმიერი, ხო, ნებისმიერ სახელმწიფო ორგანოს ამ დაპირისპირებებს, რაზეც თქვენ კვლევაში არის საუბარი. ჩვენ ამ შემთხვევაში მარნეულზე საუბრობთ. ახალქალაქზე. ახალქალაქზე ნაირიერი ცენზგულის ხომ დიდი ცენზ. დიახ. ანუ ისო თქო ინფორმაცია ხო ჩვენ, ანუ დიახ, აი კითხვა ვერ გულში ვამტკიცებთ, ვერ ვამტკიცებთ. ხო, მაგ ფაქტს ვერ ვამტკიცებთ, იმიტომ რომ მქონდა მხარეებთანაც მქონდა საუბარი და ორი მხარე ამბობს, რომ ანუ არ არის ისე, როგორც პრესაში იწერებოდა და ამ ინციდენტს ადგილი არ ქონდა. ეჭვი გვეპარება, მაგაში ქონდა თუ არ ქონდა რეალურად, მაგრამ ნუ როცა ორი მხარე ამბობს, რომ არ ქონდა, ჩვენ მაგას ვერ ვაფცეთ, რომ იყო ინციდენტი. ან არც ვიდეო მასალა არსებობს და არც სხვა საშუალება, რომ დავამტკიცოთ. ასე რომ ჩვენ რასაც ვერ ვამტკიცებთ, ვერ ვაფიქსირებთ შესაბამისად. აი ზოგადად როგორ აფასებთ, ვთქვათ, აუ შეიძლება ანგარიში მოხდეს, თემური, შეიძლება მოხდეს ანგარიში, მაგრამ როგორც ვთქვათ, დამტკიცებული ფაქტი არა და ჩვენ მაგაზე ვამბობთ, რომ ვთქვათ, საიდან გვაქვს ეს ფაქტი და ის რომ თუ ვერ ვამტკიცებთ, მაგასაც ვამბობთ. და რა თქმა უნდა, გვირჩევნია საუბარი იმ ფაქტებზე, რომელსაც ვამტკიცებთ. ეს არის ჩვენი როლი პრინციპში, უნდა დამტკიცო ფაქტი, რომ არათ თქვა. აი ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და წეგანაცნობა კითხვა უბრალოდ გამოჩნდა. ადამიანების მობილიზებაზე იყო საუბარი, აი როდესაც დაყავთ აქციებზე და თქვენ ქონდათ ინფორმაცია, რომ 15-20 ლარამდე უხდიან მოქალაქეებს იმისთვის, რომ თქვათ დაესწრონ გარკვეულ შეხვედრებს, ну აღნიშნული არის, რომ ეს მათქმობისთვის მიიღეს, მაგრამ რამდენად ხო გამართლებული არის, თქვათ, მსგავსი. ну როგორ იქნება გამართლებული, ხო, გასაგებია, რომ გამართლებულია, ვისთვის განჩევი, ვისთვის გამართლებული, ალბათ იმისთვის, ვინც არიგებს მაგულს, გამართლებულია. და შეიძლება იმისთვის, ვინც დადის მაგ ღონისძიებებზე, მაგრამ ну თვითონ თავისთავად დარღვევა ეს, ხო, ეს ფაქტი და მაგასაც ხშირად იყენებენ, თითქმის ყველა იყენებს, მინდა გითხრათ რა. და რო ესაუბრებ პარტიებს, თქო, მაგ თემაზე, ну სულ ვერაფერს ვერ ხედავდი იმაში, რომ თქვათ ხალხს აძლევენ საშუალებას, რომ ანუ იკვებონ მაგ დროს მიტინგების დროს, ანუ მიღებული პრაქტიკაა ეს მათთვის. ასე რომ მე მგონი რომ უფრო სერიოზული რაღაცები ხდება, თქვათ ეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაში, მათ შორის რაც გითხარით, მილიონებზეა საუბარი, ხო, ამ ინფრასტრუქტურული პროექტების გამოყენებაზე საარჩევნო კომპანიაში. ეს და თქვათ აი დიდი სეგმენტის
მობილიზება მასწავლებლებს გულისხმობ, ხო? ანუ იმიტომ რომ ბიუჯეტზე ანუ ბიუჯეტის ფულს იღებენ ხელფას, ხო? და ავალებენ ფაქტობრივად მათ რომ მიიღონ მონაწილეობა ეს ათასობით ადამიანი. ეს არის უფრო პრობლემა, რომ ეს პრაქტიკა ჩვენთან გრძელდება, ეს ნეგატიური პრაქტიკა და ფაქტობრივად არ უჩანს დასასრული მაგ პრაქტიკის გამოყენებას. და ბოლოს კითხავთ აი რეკომენდაციებზე, რომლებიც თქვენ შეიმუშავეთ. ვფიქრობ, საკმაოდ მნიშვნელოვანი რეკომენდაციები და ასევე საინტერესო არის თქვათ, თუ გადაეცით ეს რეკომენდაციები ხო დაინტერესებულ მხარეებს, პოლიტიკურ კი, პარტიებს. თავისთავად, კი, თავისთავად, თავისთავად უგზავნით. უშუალოდ რომ გადაიარ არის არ მხოლოდ პოლიტიკურ პარტიებს, მაგას უგზავნით საერთაშორისო ორგანიზაციებს, ადამიანურ ორგანიზაციებს, ჩვენს პარტნიორებს და ანუ მასალ მედიაში ცხოვრობთ. კი ბატონო, მისთვის კეთდება. ხო, თან ხელმისაწვდომია Facebook-ზე და ჩვენთან შეგვიძლია ნებისმიერს გაიცნოს. აი რა შევაჯამოთ, რა არის თქვენი ძირითადი რეკომენდაციები და შეგვიძლია დავასრულოთ გადაცემა. გააჩნიათვისთვის, ხელისუფლებისთვის ის რომ ადმინისტრაციული რესურსი არ გამოიყენოს. პოლიტიკური პარტიებისთვის აქტიურ მონაწილეობა და რეგიონებში. ბევრი სტერიოტიპი აქვთ, მაგრამ მე მგონი რომ ცდებიან და აუცილებლად უნდა აქტიურონ და ახლა მე ალისის კი არა უფრო ვიღაცის კონკრეტულად მომხრე ვარ, მე იმისთვის ვამბობ, აი ეს კონკურენცია პოლიტიკური, პოლიტიკური კონკურენციას მოაქვს პლურალიზმის განვითარება და პლურალიზმის განვითარებას მოაქვს დემოკრატიის განვითარება. დემოკრატია შესაბამისად ძალიან სერიოზულად მოქმედებს სოციალურ კომფორტზე ადამიანების უსაფრთხოებაზე და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ იაქტიურონ. ასევე, ნუ პოლიტიკურ პარტიებზე გითხარით. Ну, სამართალდამცველ და დამცველ ორგანოებს, ну, თავისთავად ტრადიციულად აქაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ დროულად და ეფექტურად მოახდინონ რეაგირება ფაქტებზე. ჯერჯერობით ისევ ტრადიციულად ვერ ხედავთ მაგას, მაგრამ ნუ შევხედოთ. ძირითადად ეს სამი, მაგრამ ну, მინდა გითხრათ, რომ საარჩევნო კამპანია კი დაწყებულია უკვე, მაგრამ აქტიურ ფაზას ვერ ხედავთ ჯერ. და დიდი ალბათობით უკვე ამ დღეებში უნდა დაიწყონ, თქო, დაიწყო შევიდეთ აქტიურ ფაზაში და დიდი ალბათობით გვექნება უფრო მეტი სათქმელი, ასევე სიძულვილთან დაკავშირებით და მოვიწყლე მე თქო ეგეც ტრადიციულად, რომ სიძულვილთან რო არ გამოიყენონ სუბიექტებმა. და ჯანსაღებს კლიმატს არჩევნების და ხშირად იყენებენ, რაც ძალიან ცუდია. მადლობა. ჩვენს მაყურებლებს მინდა ვთქვი, რომ საუბრობით წინა საარჩევნო გარემოს მონიტორინგის შედეგებზე, რომელიც სამოქალაქო მოძრაობა მრავალეროვნება საქართველომ გამოაქვეყნა. გადაცემაში გვერდებოდა ამავე ორგანიზაციის ხელმძღვანელი არნოლდ სტეფანიანი. მადლობა ბატონო არნოლდ. მადლობა თქვენი ინტერესისთვის.